ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში წლის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა, სადაც 2014 წლის მანძილზე განხორციელებულ პროექტებზე ისაუბრეს და დამსწრეებს განვლილი საქმიანობა გააცნეს. ცენტრმა სხვადასხვა პროექტში გამარჯვებულ ახალგაზრდებთან ერთად სიგელებითა და პრიზებით მედიის წარმომადგენლებიც დააჯილდოვა. წლის მანძილზე ცენტრის პროექტების მხარდაჭერისა და პოპულარიზაციისთვის ჯილდო საზოგადოებრივ მაუწყებელსაც გადაეცა. Შეშემომ პირთა ინტეგრაციის პროექტები და მათთან ახორციელებული სხვადასხვა პროექტი ბარაკალადბურთის და ვეტერან კალათბურთელთა ჩემპიონატის მოწყობა და მისი ორგანიზება, ასევე ამსიპის დამსახურება და ჯანმრთელი ცხოვრების წესის პროგრამა და მოკლედ ძალიან მასშტაბური იყო ჯანმრთელი წევი, ვიმედოვნებ მომავალი უკეთესი იქნება და ერთიანი ძალის პროექტი ყველაფერს გავაკეთეთ, რომ ჩვენ მოსწავლე ახალგაზრდობას ჩართულობა იყოს მაქსიმალური სპორტულ თუ ახალგაზრდულ აქტივობაში. მედია მთელი წელიწადის განმავლობაში გვერდში გვედგა გამორჩევით, ვერაუსურ გამოვაჩევ პირველი არხი, ძალიან ბევრი და საინტერესო შეხვედრები გააკეთა მომავლის ბანკთან დაკავშირებით. სამეგრელოს ბიურო იყო ძალიან ხშირი სტუმარი ჩვენი მომა ანაკლიაში და დიდი მადლობა მინდა გადავხადო ყველა ჟურნალისტს, რომ ის გვერდში დაუდგა ბავშვთა ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრს.